მოგესალმა გოგათივიზე, ხუთი ზოდიაქოს ნიშანი, რომელთა სიკეთესაც ცხვები იყენებენ. მაშასე თევზები. თევზები არიან ლიდერები ზოდიაქალურ ალტრუისებს შორის. თევზები არიან ემპათები, ამიტომ თანაგრძნობისა და მეგობრობის დახმარებისათვის ნებისმიერ დროს მზად არიან. თევზების ნიშანი მაშინვე დაეხმარება ახლობელს, თუ ამას სიტუაცია მოითხოვს. ჩანს თითქოს თევზები არიან დაბადებულნი იმისათვის, რომ გარშემო მყოფებზე იზრუნონ, მაგრამ ამ კარგთვისებას დიდი მინუსიც აქვს. თევზების სიკეთეს არაკეთილს ინდისიერი ნაცნობები იყენებენ. ხშირად წყლის ნიშანი თავხედებს მაშინვე ვერ იშორებს თავიდან, რადგან ბოლომდე სჯერა ადამიანების დაეშინია, უხეში უარის თქმით არაწყინონ მათ. კურო. კუროები ბუნებით კეთილი ადამიანები არიან, რომლებიც მეგობრობასა და სიყვარულს აფასებენ. ისინი თავშეკავებულების სახლის მოყვარულები და გონივრულები არიან, ყოველთვის მზად არიან რჩევის მისაცემად და რთულ სიტუაციაში სხვების დასახმარებლად. ამავდროულად კუროები საკმაოდ გულუბყვილონი არიან, ამიტომ ყველაფრის ჯერათ, რასაც უყვებიან ადამიანები, რომლებიც ცუდ სიტუაციაში მოხვდნენ. როდესაც მიწის ნიშანი იგებს, რომ დიდი ხნის განმავლობაში მას ატყუებდნენ, მისი მრისხანება საშიშია, მაგრამ ეს ძალიან გვიან ხდება, როდესაც თავხედმა ადამიანმა თავისი უკვე მიიღო. კირჩხები. კირჩხების ნიშნის წარმომადგენლები ეჭვიანი ადამიანები არიან, რომლებიც პირველივე შემხვეთს არენდობიან, მაგრამ ზედმეტი ეჭვები წყლის ნიშანს ყოველთვის ვერ შველის. ძლიერ მანიპულატორებს კეთილის რახვებით დამალვა კირჩხების ნობის მოპოვება და მისი სიკეთის გამოყენება შეუძლიათ. ქალწული. ქალწული ახლო ადამიანებს ძალიან აფასებს, ამიტომაც მზად არის დაუღალავად იშრომოს მათი სიკეთისათვის. ამ ნიშნის წარმომადგენლებს ბოროტ და ეგოისტებს ვერ უწოდებთ. ჩვეულებრივ ისინი კეთილი, გამგები ადამიანები არიან, ასევე კარგი მსმენელები და მრჩევლები. ქალწულს შეუძლია ტყუილის ამოცნობა, ამიტომაც ის ადვილად გაიგებს, თუ ახლო ადამიანი გათავხედდება, მაგრამ მის ქცევებს მოითმენს, თუ ამას გონივრულად მიიჩნევს. სწორედ მოთმენით სარგებლობენ ქალწულის გარშემო მომყოფი ადამიანები. მომგებიანი ურთიერთობების შენარჩუნების გულისათვის ეს ნიშანი ჩუმად იქნება. მერწყული. მერწყულები კეთილი და ღია ადამიანები არიან, ისინი ყოველთვის დაგეხმარებიან, მხარს დაგიჭერენ და დაგამშვიდებენ. მერწყულები იმდენად აფასებენ სხვებზე ზრუნვას, რომ ძალიან არ გაბრაზდებიან, თუ გაიგებენ, რომ მათ თავხედურად იყენებენ. ჰაერის ნიშანი იფიქრებს და გადაწყვეტს, რომ არსებობს მიზეზი, რის გამოც ადამიანი ასე იქცევა, ალბათ იმიტომ, რომ მას მართლაც სჭირდება დახმარება. მერწყული არ იქნებოდა მერწყული, თუ ასეთ სიტუაციაში ახლობელს მიატოვებდა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.